აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ თანამდებობა დატოვა, განცხადება მან სოციალურ ქსელში გაავრცელა. თორნიკე რიჟვაძემ დაწერა, რომ ახლა სიახლის დროა. მან მიიღო ეს გადაწყვეტილება, მე მას მინდა მადლობა გადავუხადო, ბევრი რამ გაკეთდა აჭარაში გასული წლების განმავლობაში. დიდი ალბათობით დღეს წარვადგენთ პრეზიდენტთან ერთად ახალ კანდიდატურას, გვაქვს ამასთან დაკავშირებით პრეზიდენტთან კონსულტაციები, ასევე შესაძლოა კანდიდატთან კონსულტაციები. ჩვენს ბრიფინგამდე ვესაუბრე მას და მადლობა გადავუხადე იმ საქმიანობისთვის, რომელიც მან თითქმის 7 წლის განმავლობაში აჭარისთვის გაწია და აქ ხომ ფაქტი მართლაც ჯიუტია და შეფასებაც აღარ სჭირდება. დავინახოთ თუ რამდენად წაიწია წინ აჭარამ, როგორც რეგიონმა, რამდენად წაიწია წინ ბათუმმა, როგორც ქალაქმა, თითოეულმა რეგიონმა, რაიონმა დასახლებამ აჭარაში და ამაში თორნიკეს განსაკუთრებული დამსახურება არის.